ძმებო დებო დილა მშვიდობისა დიდება უფალს ღმერთმა გვიწყალა დღეც გვაჩუქა. ჩვენც ვთქვათ დილის ლოცვა. ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო ნუგეშინისმცემელო სულო ჭეშმარიტებისაო რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორისა წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიარ სულნი ჩვენნი წმინდა ნინოს 17 ძმებო და დებო. აქ ვიმყოფებით. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსნე და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვიმდე უსჯულოებანი ჩვენნი. წმინდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედი სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარსა ცათა შინა, ეგნეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღესა, მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარსა ჩვენ მიუტევებთ თანაბდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. აღდგომილი ძილისაგან შეგივრდებით შენ სახიარ, და ანგელოზთა გალობასა გიღაღადებთ შენ ძლიერო, წმინდა ხარ, წმინდა ხარ, წმინდა ხარ შენ ღმერთო, ღვთისმშობელი მესამიარ შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ცხედრისაგან და ძილის აღმადგინე მე უფალო, გონება და გული ჩემი განანათლე და ბაგენი ჩემი აყვენ გალობად შენ და წმინდაო სამებაო, წმინდა ხარ, წმინდა ხარ, წმინდა ხარ ღმერთო, ღვთისმშობელისა მიერ შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მეხსეულად საჯული კი მოვიდეს და თითოეულს საქმენი განშიშვდნენ, არამედ შიშით ღაღადღოთ შუა ღამესა, წმინდა ხარ შენ, წმინდა ხარ, წმინდა ხარ შენ ღმერთო, ღვთისმშობელისა მიერ შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. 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 ძილისაგან აღდგომილი გმადლობ შენ წმინდაო სამებაო, რამე თუ მრავლისა სახიერებისა სულძველებისა შენისათვის არა განრისხენ ჩემ უძღებსა და ცოდვილსა ზედა და რათა წარწმინდე მე უჯულოებათა შინა ჩემთა. არამედ ჩვეულებისამე კაცმოყვარე მექმენ მე და უფსკულსა შინა სასოწარკვეთილების მდებარე აღმადგინი აღზობა და დიდებისმეტყველა ძალსა შენსა, აცა განმინათლე თვალნი გონებისა ჩემისანი. აღაღე პირი ჩემი ზრახვად სიტყვათა შენთა და გულისხმისთობად გზათა შენთა და ქმნად ნებისა შენისა და გალობად სახელსა შენს აღსარებითა გულისათა, დიდება და გალობად ყოვლად პატიოსანსა სახელსა შენსა, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა. ამინ. მოვედით აღვანიცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით აღვანიცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ღმერთსა ჩვენსა. მოვედით აღვანიცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. 50 ფსალმუნი. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენთა და მრავლითა მოწყალებითა შენ ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განვანე მე უჯულობისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და სძლო ჯასა შენსა. რამე თუ ეს არა უჯულებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა მე დედამან ჩემან. რამე თუ ეს არა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინო და დაფარული სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხო რომ მე უსუფითე და გამწმინდე მე, განბანო მე და უფრო თოვლისა განსპეტაკდნენ.. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯრველობანი ჩემი ახოცენ. გული წმინდა დაბადე შენთან ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვრებისა შენისა და სულითა მთავრობისა დამამტკიცე მე. ვასწავლნი უჯრელოთა გზანი შენნი და უღმერთონი შენდა მოიქცნენ. მიხსენ მე სისქთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ვაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ კუთუმსა გენება მსხვერპლი შემსა მეწირა, არამედ საკვერთ არ აქვს მთეს. მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსვლილი, გული შემოსვლილია დამდაბლებული, ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა, დაღაშენენ ზღუდენი ივერიისანი. მაშინ ხდე მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შეიწირენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება უფალს. ნიკუშ მშვიდობა მოგცეს ქრისტე ღმერთმა. ნიკოლოზ და ძმაო, მშვიდობა მოგცეს ღმერთმა, დაგლოცოს და გაგვაძლიეროს ქრისტე ღმერთმა. ამინ, ამინ, მაწყობს, მაწყობს. ვთქვათ მრწამსი. მრწამს ერთი ღმერთი, მამა ყოვლისა მპრობელი, შემოქმედი ცათა და ქვეყანისა, ხილულთა ყოველთა და არა ხილულთა, და ერთი უფალი იესო ქრისტე, ძე ღვთისა მხოლოდ შობილი, მამისაგან შობილი უწინარეს ყოველთა საუკუნეთა, ნათელი ნათლისაგან ღმერთი ჭეშმარიტი ღმერთისაგან ჭეშმარიტისა, შობილი და არა ქმნილი, ერთარსი მამისა, რომლისაგან ყოველი შეიქმნა, რომელიც ჩვენთვის კაცთათვის და ჩვენისა ცხოვრებისათვის გარდამოხვდა ზეცით და ხორთნი შეისხნა სულისაგან წმინდისა და მარიამისაგან ქალწულისა და განკაცნა და ჯვარს ეცვა ჩვენთვის პონტუელისა პილატესე და ივნო და დაეფლა და აღსდგა მესამესა დღესა მსგავსად წერილისა დამაღლდა ზეცად და მჯდომარე არის მარჯვენით მამისა და კვალად მომავალსა დიდებით განჯდა ცხოველთა და მკვდართა, რომლისა სუფევისა არა არს დასასრულ. და სული წმინდა უფალი ცხოველის ყოფილი, რომელი მამისაგან გამოვალს მამისა თანა და ძისა თანა, თაყვანის მიცემების და იდიდების, რომელი იყო და წინასწარმეტყველთა მიერ. ერთი წმინდა მართლმადიდებელი და სამოციქულო ეკლესია აღვიარებ ერთსა ნათლის ღებასა მოსატევებლად ცოდვათა, მოველი აღდგომასა მკვდრეთი და ცხოვრებისა მერმისა მისსა სამარადისოსა. ამინ. ლოცვა დიდისა ბასილისი. ღმერთო, გამწმინდე მე ცოდვილი, რამე თუ არა მიიქნეს კეთილი წინაშე შენსა, არამედ მიხსენ მე განსაცდელისაგან და იყავ ჩემ შორის ნება შენი, რათა დაუსჯელად აღვაღო პირი ჩემი არა ღირსი და ვაქებდე სახელსა შენსა წმინდასა, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. უფალო ღმერთო ჩვენო, რომელმა მრავლითა სითქმუებითა და აურაცხელითა მოწყალებითა შენითა მოგვანიჭე ჩვენ და სათნო იყავ თანა წასვლას ამას სიგრძესა ღამისასა მშვიდობით თანა წარსვლად და ყოვლისაგან განსაცდელისა და ბოროტისა დაგვიფარე შენ მეუფეო და შემოქმედო ყოველთაო, მომე ჩვენ მიწევნა ცისქრისა ლოცვათა და გამოაბწყინო გულთა შინა ჩვენთა ჭეშმარიტი ნათელი საუნჯეთაგან მეცნიერებისა შენისათა და ყოფად ყოვლისავე ნებისა შენისა. ამინ. ლოცვა დიდისა ბასილისი. უფალო, ყოვლისა მპყრობელო მეუფეო ძალთაო და ყოვლისა ხორციელისაო, რომელი მაღალთა შინა მკვიდრ ხარ და ყოველსავე მდაბალთა ხედავ, რომელი დაფარულთა კაცთა მეცნიერ ხარ და გულთა და გონებათა მოქმედებანი უწყნი, და უსაბამოო და უხილაო ნათელო თვალშეუდგამო, რომელი მიუცილებელი ნათელი ხარ შენ უკვდავო მეუფეო, მოახედენ ვედრებასა ჩვენსა ზედა ჟამსა ამას, რომელი მრავლისა შენისა მოწყალებისა მიმართ მინდობილ ვარ და გევედრებით, შეიწირე მციკლოვანთ ამათ ბაგეთა ჩვენთა მიერი ვედრება და მოგვიტევენ ჩვენ ყოველნი შეცოდებანი ჩვენნი საქმითნი და გონებითნი, ცნობითნი და უმეცრებითნი და გამწმინდე ჩვენ ყოვლისაგან შეგინებისა ხორცთასა და სულისა და მომადლე ჩვენ ღვიძარე გონება, გული სიტყვა კეთილი და ყოვლისაგან ღამის ამაოსა სოფლისაგან ჩვენზე და მომავალისა სასურისაგან გვიხსენ, რათა ღირს ვიქნეთ მიწევნათ მეორეთ მოსვლას ამას ბრწყინვალესა და განათლებულსა დღეს ამას მხოლოდ შობილსა ძისა შენისასა. შემოდი ღიათ არის გია. ღიათ არის ღიათ.. და მაცხოვნე ჩვენსა და ქრისტესა. მოსვლასა მისსა დიდებით განსჯათ ყოველთა კაცთა და მიგება თითოეულსა საქმეთა მართნაირ, რათა არა განგდებულ ვიქნეთ უდებებითა, არამედ რათა მღვიძარედ ვიპოვეთ აღდგომილი საქმისა კეთილითა მომრონული წარსდგომად სიხარულსა და შესწვრათ საღვთოსა საზრდოსა დიდებისა მისისასა, რათა ჩვენცა მკვიდრთა მაშინა წმინდად თანა ღირსთ ვიქნეთ დღესასწაულობად ხმასა მას საღვთოსა დიდებისა მისისასა მოუკლებლად და განწმენდილითა პირითა ხილვად პირსა მას გამოუქმესა ძისა შენისასა, რამე თუ შენ ხარ ჭეშმარიტი ნათელი, რომელი განანათლე და წმინდა ყოფ ყოველთა კაცთა და შენ გაქებს ყოველი დაბადებული. ამინ უფალო. ლოცვა მფარველი ანგელოზისადმი სამარადისო. წმინდაო ანგელოზო, რომელი ზედაა ჭირვეულსა სულსა ჩემსა და გლახაკსა ცხოვრებასა ჩემსა, ნუ დამაგდებ მე ცოდვილსა, ნუსა განმეშორები ჩემგან ბილწებათა ჩემთათვის, ნუ სცემ ადგილსა ბოროტსა უფლება ჩემთა, უძლურებისათვის მოუკვდავთა მათ ხორცასა ჩემთასა. უყარ ხელი დავრდომილსა და შეურაცხსა სულსა ჩემსა და მიძღოდე მე გზათა ცხოვრებისათა. ჰე წმინდაო ანგელოზო ღვთისაო, მცველო და მფარველო, უღირსისა სულისა ჩემისა და ხორცთაო, ყოველივე შემინდევ რაოდენი გაჭირვე შენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა და რაოდენი სცოდე განვლის ამას ღამესა. დამიფარე მე დღესაც ამასა დამიცევ განსაცდელთაგან და მზაქვრობათა წინააღმდგომასათა, რათა არა რომლითა ცოდვითა განვარისხო ღმერთი და მეოხიღავ ჩემთვის ღვთისა მიმართ, რათა განვამტკიცო შიშსა მისა და ღირსად გამომაჩინე მისისა მეუფებისა და მკვიდრად სახიერებისა მისისა. ლოცვა ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისადმი. ზესთა ბრძოლისა ჩემისათვის და მოღვაწისა უძლეველისა ვითარსა შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსერა ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენნი, არამედ ვითარსა გაგვაქვს ძლიერება убძოლელი ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ შენ კურთხეულო, გიხაროდე ზალო უძლო, ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო დედო ქრისტეს ღვთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენნი. მოწოდება მფარველი ანგელოზისა მიერ ყოვლადწმინდისა ღვთისმშობელისა. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნენ მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუსლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ლოცვით მოწოდება წმინდისა, რომლის სახელიცა გვაქვს ჩვენი წმინდანების სახელების ლოცვა ვთქვათ. მოვიხსენიოთ ჩვენი სახელები. ევედრე ღმერთისა ჩემთვის წმინდაო ჩვენი სახელი, რამე თუ გულის მოდგე შენ და მე მოვილტვი, ვითაცა სწრაფ შემწისა და მეოხისა სულისა ჩემისათვის. ტროპარი ჯვარისა და ლოცვა ერისა და მამულისათვის. აცხოვნე უფალო ერი შენი და აკურთხე სამკვიდრებელი შენი, ძლევა ჯვარითა ბარბაროსე და ღვთივდაცვოსერსა ჩვენსა, მოანიჭე და საფარველ ქვეშ მისე დაიცევ, რათა ვიტყოდეთ უფალო დიდება შენდა. ლოცვა ცოცხალთათვის. მოვიხსენიოთ ჩვენები. მოიხსენე უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, წყალობით და მოწყალებითა შენითა სამარადისოდ ყოფნი, რომელთათვისც განგაცდენ და ჯვარცხმად და სიკვდილ თავს იდევ ცხოვრებისათვის მართ-მორწმუნეთა შენთასა, აღზრდე გამაღლდი ზეცად და დაჯეთ მარჯვენით ღმრთისა და მამისა, მოხვედენ მოწყალებით ვედრებელთა შენთა, რომელი ყოვლითა გულითა გხადიან შენ, მოუყავ ყური შენ და ისმინე ჩემ დაბლისა მონისა შენისა და ყოვლისა ერისა შენისა. პირველად მოიხსენე უფალო შენი წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია, რომელი პატიოსნთა სისხლითა შენითა მოიყიდნენ და დაამტკიცენ, განაძლიერენ და აღამაღლენ, განამრავლენ მშვიდობით დამყარებულ ხავ, წარმართ ზედა მოცვისაგან განათავისუფლენ და უძღებისა ჯოჯოხეთ ბჭეთაგან სამარადისოდ დაიცვენ, წვალებელთა გეცლოვანება განაქარვენ და მეტყველება მათი ცუდ ყვენ ძალითა წმინდისა სულისა შენისათა და მოაქციენ იგინი. აცხოვნე უფალო და. ღვთივდაცული ერი ჩვენი და მეუფება მისი. გარე შეზღუდე მპყრობელობანი მათნი და დაუმორჩილენ ქვეშ ფერთა მათ ყოველი მტერნი და ბრძოლნი მათნი. და შთაუხდნენ გულთა შინა მათა კეთილი და მშვიდობა წმინდისა ეკლესიისათვის და ყოვლისა ერისა შენისა და მიესვათ მშვიდობა და დაწყნარება, რათა მყუდროებასა შინა მათსა დაწყნარებული ცხოვრება გვაქვთეს მართლითა სარწმუნოებითა და კეთილი მსახურობით ვცხოვრობდეთ. აცხოვნე უფალო და შეიწყალე დიდი მეუფე ჩვენი საქართველოს პატრიარქი ილია მეორე, მსოფლიოს მართლმადიდებელი პატრიარქი, ყოვლა სამღვდელონი მიტროპოლიტი და მთავარეპისკოპოსნი, პატიოსანი მღვდელნი, ქრისტეს მიერ დიაკონი და ყოველი სამონაზვნო წესნი ზიარნი ეკლესიისანი, რომელი დაადგინე მწყემსა სიტყვა ცხოვართა შენთა ზედა და ლოცვითა მათითა მეცა ცოდვილი შემიწყალე და მაცხოვნე. აცხოვნე უფალო და შეიწყალე სულიერი მამა მოძღვარი მასწავლებელი ჩვენი მამა ნიკოლოზი, რომელი მარადის იღვიძებს და იღწვის სულისა ჩვენისათვის და ლოცვითა მისითა მოგვანიჭე შენდობა შეცოდებათა ჩვენთა. აცხოვნე უფალო და შეიწყალენ მშობელნი ჩვენნი, ჩვენი მშობლების სახელები ვთქვათ. ძმანი და ნათესავნი, ხორცინა ყოველივე მახლობელნი და მეგობარნი ჩემნი და მოანიჭე მათ მშვიდობა შენი და აღავსენ იგინი ყოველითა კეთილითა. აცხოვნე უფალო და შეიწყალენ ემიგრანტები, მოხუცებულნები და ყრმანნი, ობოლნი და ქვრივნი და მდებარენი უძლურობასა და დახსნილობასა შინა, მწუხარენი განსაცდელსა შინა მყოფნი, ტყვეობას და საპყრობილესა შინა მყოფნი, დევნული სიმართლისათვის მართლმადიდებლობასა შინა, უხტოთა და წარმართაგან, მწვალებელთა და უარეს ყოფილთაგან მონანი შენი, მოიხსენენ, განანათლენ, აღადგინენ, განათავისუფლენ, განამტკიცენ, ძალითა შენითა შენდობა და ხსნა მოანიჭე მათ. აცხოვნე უფალო და შეიწყალე მოძულენი და მაჭირვებელნი ჩვენნი და მოქმედი ჩვენზე და უსჯულოებისანი და რომელი მძლავრობენ და მყვედრიან მე, ნუ დაჟი ცოდვათა და უსჯულოებათა შინა მათთა ჩემთვის, არამედ მოაქციენ იგინი ბოროტისაგან, რომელ აქვთ ჩვენ და მომართ და შეიწყალენ დიდითა წყალობითა შენითა. უარისყოფელი მართლმადიდებელთა სარწმუნოებისანი და ჭეშმარიტებათა გზათა შეცდომილი მწვალებელთაგან დაბნეული ნათლითა ცნობისა შენისა და განანათლენ და მოაქციენ იგინი მართალს და სარწმუნოებასა ზედა და ზიარ ყვენ წმინდისა შენისა სამოციქულო ეკლესიისა, რათა გისცან შენ მხოლოდ ჭეშმარიტი ღმერთი და თაყვანი გცე. ლოცვა გარდაცვალებულთათვის ვთქვათ სამჯერ გავიმეოროთ. მოვიხსენიოთ სახელებით. გეტყვით როდის მოვა ეს დრო. მოიხსენე უფალო სულნი გარდაცვალებულთა მონათა და მხევალთა შენთა, მშობელთა ჩვენთა და ყოველთა მონათესავეთა ჩემთა. მოვიხსენოთ სახელებით. და სასურვებს კვეთით აღდგომას და სამარასო ცხოვრებასა ზედა, გარდაცვალებულთა მამათა, ძმათა და დათა, მიუტევენ მათ ყოველივე შეცოდებანი მათნი და მიეც მათ სამარადისო ხსენება. სამჯერ უნდა გავიმეოროთ. მოიხსენე უფალო სულნი გარდაცვალებულთა მონათა და მხევალთა შენთა, მშობელთა ჩემთა და ყოველთა მონათესავეთა ჩემთა. მოვიხსენიოთ სახელებით. და სასურველს კვეთით აღდგომას და სამარასო ცხოვრებასა ზედა, გარდაცვალებულთა მამათა, ძმათა და დათა, მიუტევენ მათ ყოველივე შეცოდებანი მათნი და მიეც მათ სამარადისო ხსენება. მოიხსენე უფალო სულნი გარდაცვალებულთა მონათა და მხევალთა შენთა, მშობელთა ჩემთა და ყოველთა მონათესავეთა ჩემთა. სახელებით მოვიხსენიოთ. და სასვავი ვკვეთით აღდგომას და სამარადისო ცხოვრებასა ზედა, გარდაცვალებულთა მამათა, ძმათა და დათა, მიუტევენ მათ ყოველივე შეცოდებანი მათნი და მიეც მათ სამარადისო ხსენება. მოიხსენე უფალო სულნი გარდაცვალებულთა მონათა და მხევალთა შენთა, მშობელთა ჩემთა და ყოველთა მონათესავეთა ჩემთა. სახელებით მოვიხსენიოთ. და სასვამი ვტკეთით აღდგომას და სამარადისო ცხოვრებასა ზედა გარდაცვალებულთა მამათა, ძმათა და დათა, მიუტევეთ მათ ყოველივე შეცოდებანი მათნი და მიეცათ სამარადისო ხსენება. ღირს არის ჭეშმარიტად, რათა გადიდებდეს იმ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრე ლიქვინ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა უპატიოსისა ქერუბიმთასა და აღმატებით უზენაესისა სერაფიმთასა, განუხსნელად მშობელსა სიტყვასა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვ და ყოვლადწმიდა დედისა შენისა და ღირსთა და ღმერთშემოსვლილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. ძმებო დადებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს. ანდრია პირველწოდებულის დღესასწაულია, მშვიდობით გვატაროს უფალმა. დილის ლოცვა ვთქვით. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. დროებით ძმებო დადებო.